Бизнесмены Давиди Якобашвили уварყოფს ინფორმაციას, თითქოს ის ქართულ პოლიტიკაში ერთვება. Როგორც ადრე რუსეთში, ახლა კი ევროპაში მცხოვრები მილიარდერი აცხადებს, ის არასდროს ჩაერთვება პოლიტიკურ პროცესებში, არც პირადად და არც ვინმეს დაფინანსების გზით. Გავრცელდა ინფორმაცია, თითქოს Давид Якобашвилს რუსეთში პრობლემები შეექმნა და ის ქართულ პოლიტიკაში ერთვება. Საუბარი იყო კახა კალაძესთან, მის კავშირსა და დავით კეზერაშვილთან პარტნიორობაზე. Კერძოდ, სტატიაში ეწერა, რომ ის ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების ჩინოსანთან ერთად აფუძნებს ახალ ტელევიზიას. Ამ ინფორმაციას თავად ბიზნესმენი აბსურდს უწოდებს. Мертва ракнется, хоть и политика, и дависвено, что-то, но по самому договориться не знаю, за тминда, политика минда, а перейдем через дебрус. Ну, из вапреби. Морчи вообще, да, арсат, гонатили у вас, арбитр, деда, арвис, арвехмары боди. Арцвапире, арцвапире, это то. Амцховрабис Бога шехла, амас миукое, амчердеба.